მეგობრებო, ჩვენ მუშაობდით ძალიან დიდხანს რამოდენიმე თვის განმავლობაში. ჩვენ მუშაობდით თქვენს ტვინებზე, იმისთვის, რომ ის გიმუშავებდით როგორც ნორმალურ, ჯანმრთელ ხალხს. და დღეს სწორედ ის დღეა, როდესაც ჩვენი შრომა დასასრულს უახლოვდება. მაგრამ საბოლოოდ იმისთვის, რომ ზუსტად ვიცოდეთ, რომ ტყუილად არ გვიშრომია, მე მინდა დაგისვათ მხოლოდ ერთი შეკითხვა. ერთი შეკითხვა თქვენს გამოჯანმრთელებამდე. კარგი მეგობარო, მოდი შენგან დავიწყოთ. რამდენი იქნება? 1 + 1. იქნება 1000, 1000 იქნება 1000. რამდენი იქნება, რამდენი? რა ვერ გაიგე, 1000 მეთქი, 1000. გასაგებია, რამდენიმე თვიანი შრომა წყალში ჩამეყარა. კარგი, იქნებ მეორე. მეორე უეჭველი მიპასუხებს. მეგობარო, რამდენი იქნება 1 + 1? ცისფერი იქნება. დაისა, რა თქვი? ცისფერი იქნება თქო. ფუ შენი რა ცისფერი ბიჭო, საიდან მოიტანე? კარგი, შენ ჩვენთან რჩები. ყველაფერი გასაგებია, მაგრამ იმედი ჯერ არ დაკარგულა. ერთი კიდევ არის. კარგი მეგობარო, აბა შენ იცი. რამდენი იქნება 1 + 1? 2. ეს რაო, გაიმეორე? 2. უხ, შენ გეხუტუნე, ყოჩაღ. აბა ეხლა ამოშაქრე, როგორ მიიღე ეს პასუხი? და ეს ხომ უმარტივესია. მე 1000 გავყავი ცისფერზე.